ენტეროვირუსული მენინგიტის გამო საჯარო სკოლების დაწყებით კლასებსა და საბავშვო ბაღებში სასწავლო პროცესი კვირის ბოლომდე შეწყდა. სწავლა დღეს უნდა განახლებულიყო, თუმცა ვირუსის გავრცელების მაღალი რისკების სასწავლო პროცესის აღდგენის ვადა რამდენიმე დღით გაახანგცლებდა. Ბოლო მონაცემებით ქვეყანაში ენტეროვირუსული მენინგიტის 342 შემთხვევაა დაფიქსირებული, რაც წინა წლებთან შედარებით ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით დაავადების ეპიდემიის სახე არ აქვს და პანიკის საფუძველი არ არსებობს. ვირუსული მენინგიტის დიაგნოზით ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში 12 მოზარდი მკურნალობს. როგორც ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი ამბობს, პაციენტთა მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. მისივე განცხადებით, სამედიცინო დაწესებულებას დღეღამის განმავლობაში 90-მდე პაციენტი სხვადასხვა ჩივილებით მიმართავს. სეზონურობა ახასიათებს მას, 4 წელში ერთხელ აქტივიზირდება, იყო 2006-ში, იყო 2010-ში, 2010-ში იყო უფრო აი ზაფხულის პერიოდში, როცა ზღვის სეზონი დაიწყო, წელს ცოტა ადრე მოუწია. დაახლოებით მიმდინარეობა არის 5-6 დღე. არიან ბავშვები 4-დან 12 წლამდე ძირითადად. კურნალობა ძნელი არ არის, არის სითხეების გადახსნა, ანუ ის სიმპტომური თერაპია, სითხის დამწევი. დეჰიდრატაცია და რეჰიდრატაციული თერაპიები და 5-6 დღის შემდეგ უშვებს სახში. დღეს მდგომარეობით რეგისტრირებულია ვირუსული მენინგიტის 19 შემთხვევა. ყოველდღიურად არის ერთეული ახალი შემთხვევები. პაციენტების გარკვეული ნაწილი უკვე გაეწერა სამკურნალო დაწესებულებიდან. ყველა შემთხვევაში შეიძლება ითქვას დაავადება მსუბუქად მიმდინარეობდა. რაღაც განსაკუთრებული მატება ამ პერიოდისათვის ვირუსული მენინგიტების ჩვენ არ ქონია. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში აცხადებენ, რომ სასწავლო დაწესებულებებს სადეზინფექციო საშუალებები დაურიგდათ. დეზინფექცია ბათუმის ყველა საჯარო სკოლაში ჩატარდა. მ18 ბაგაბაღის გამგე ამბობს, რომ მსგავსი პროცედურები სკოლამდე დაწესებულებებში ყოველდღიურად ტარდება. ჩვენს ბაღში არ დაფიქსირებულა მენინგიტის შემთხვევა. საბავშვო ბაღში ყოველთვის ხდებოდა ანულიტი დამუშავება, მაგრამ ახლა ამ პერიოდში მეტი კონცენტრაციით შემოვიდა ანულიტი და ხდება ზედაპირული დამუშავება. ვირუსული ინფექციის გავრცელების გამო ბაღებსა და საჯარო სკოლების დაწყების კლასებში შეწყვეტილი სასწავლო პროცესი დღეს უნდა განახლებულიყო. საქართველოს ჯანდაცვისა და განათლების სამინისტროების ერთობლივი გადაწყვეტილებით იძულებითი არდადეგები კვირის ბოლომდე გაგრძელდება. სამბოლო კვირაშიც იყო ახალი შემთხვევა რამოდენიმე, რომ მოხდეს პრევენცია და მე განსაკუთრებული ასე ვთქვათ შედეგებს არ ქონდა საქმე, მაინც ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება კვირის ბოლომდე მოხდეს სასწავლო პროცესის შეჩერება. ხოლო მომავალში რა იქნება, ეგ იქნება ორი ვარიანტი. ნუ ერთი არის ეროვნულ სასწავლო გეგმას შევა ცვლილება და აღნიშნული გასცენები ჩაეთლება საპატიოდ და მეორე ალბათ იხილება სავარაუდო სამართლებრივი ვარიანტი, რომ წელს უკვე მოხდეს შემჭიდროებულ ვადებში დარჩენილი სასწავლო პროცესის განახლება და შეიძლება მალე დასრულება. საქართველოს განათლების მინისტრის მოადგილის განცხადებით საზაფხულო არდადეგები 13 ივნისს დაიწყება.